ვაფოლოვებ. მხოლოდ ნამდვილ. ეგ მე-14 ლეველზე გადახვედი ჩემთან მემბერსში. იმიტომ რომ ყველას გვიყვარხარ გოგო, ირინა გაიხარე ჩემო კარგო. მე შეგეშინდა და ჩემთან მოიწუძე, ხო შეაფერისტო. შენ ახარ აფერისტი, ბობა. ხოჭოს ლაივები მოგვენატრაო, ხო ბიჭო აღარ არის. ნატურალებს ეძახი და ამან ტყობი ხარ. ნეტას სად იპატიჟებენ ერთ საქართველოს და მეორე საფრანგეთს ვიცხე სად ყველგანო. შენ ვინ გეკითხება? აი ვინ გეკითხება? მართლა ძალიან დიდი მადლობა ჩემო სიცო. აი შენ რო არ იყავი, იმიტომ ვიყავი დაქცეული. გერმანიაში ჩამოდიე, გერმანიაში ჩავიდი ჩემო იოანი, ჰამბურგში. და ჰამბურგერები. კაი, კაი ძა, აი მომიგე ხო, ბედნიერი ხარ? 6-1 ჩემო გოგო. ბედნიერი ხარ? ნუ, რა ვიცი. კაია, კაი, მიდი წარმატებები გავედი მე, სხვა დროს ვიძიებ შურს. მიდი, მუა. არ შეგიშვებენ გერმანიაში. შენ დამშვიდ ჩემო კარგო, ჩემ საბუთით ყველგან შემიძლია წასვლა. ინგლისშიც შემიძლია ჩამოსვლა, სხვათა შორის რო იცოდე. ფეხები მეტკინა. ბობო ჭამე, მიდი საჭმელი. ფარდა ჩამოვარდა. ვაიმე და ეშინია ამას ფარდა რო ვარდება. დე რატო არ ჭამ საჭმელს? ბობონა. დე. ვაიმე დედა. აჰა, მოდი გავაკეთე. აჰა. გაკეთებულია. ჭამეთ საჭმელი ახლა. ჭამე და წაგიყვან ფუფუებზე. ჩემო სიყვარულო. საყვარლის საფლავს ვეძებდი. ვერ ვნახე და კარგულიყო. გულამოსყვნილი ვტიროდი. შენ ხომ არა ხარ გინტური. აუ, არ მინდა შენ დაპატიჟება, ყოველ ზაფხულში საფრანგეთში ვარო. აუ. აუ, გინტური. დაგვინდე გთხოვ, გთხოვ შეგვინდე. მიხდება ეს ფილტრი. ხარო ძა გაიხარე ჩემო კარგო ჯოს მივცემ შენ სოცმედიას და გაგწეწავს იმდენი მაქვს. Oh my god. Oh my god. აუ, გთხოვ ნუ მაშინებ. არა ვიღაცამ დამოწერა, შენ არ გეპატიჟებებ და მაგდან დავწერე ის. აა. გეწყინა გინტური? გული გეტკინა? თუ გეტკინა გული შემიძლია წამალი მოგცე. გამარჯობა. სელეშე დერაკო როგორ ხარ? დერაკო რა არის? აა დერსკო, ჯერჯერობით გული არ მაქვს ნატკენიო. შემიძლია მე გატკინო. ანუ ტრაკოვო. ტრაკოვო კი არა დერსკოვო. ძერსკი. გინტური თუ რამე გტკივა, მე გაგიკეთებ გამაყუჩებელს, ჩემო კარგო. და გაგივლის. სილ ტუპლე. მაშეღი. მაშეღი მონ ამურ. არა.. არანაირი უწმაწვარი რამე არ გაკადრებ, რადგან პატივს გცემ ადამიანურადო. გაიხარე ჩემო კარგო, ეს არის წამხდარი თორე. ყველა მისნაირი გონია. ჯას ორ და იცინი ახლა ყველის ვაჭარივით. ბობო რატო არ ჭამ საჭმელს? ხუჭო სად გაქრაო? მამიჩემის მამასთან. მე რა ვიცი სად გაქრა? მე რა ვიცი, დისპეჩერი ვარ აქ ხალხის გამგებელი თუ რა ვარ? გაქრა ჩაბარდა წარსულს. დუბაიშია მშვენიერი ცხოვრება აქ, რა ეტიკტოკება? საქმე მაყურებელი. ხო, მაყურებელი ვარ ტიკტოკის. საქართველოში არ ქონდა საქმე და იჯდა ლაივებში და იქ საქმე აქვს და აღარ ზის ლაივებში. ახლა მეც მუშაობას ვერ ვიწყებ, სად მექნება ლაივების თავი? სამსახურის მერე მექნება? არ მექნება, მოვალ დაღლილი, დაქანცული. გარგე იო შენო, აუ იოც დაგვეკარგა, აი ვარსკვლავები ნელ-ნელა გვეკარგებიან, მეგობრებო. აი ბოლოს მე დავრჩები მარტო. ზვეზდა. მე ყველაზე მეტად მომწონს შენი და სტარ ელენას ლაივებიო. არ მიყინო დამჯდარმა მანახო. რაიო? დამჯდარი გინდა განახო თუ რა გინდა განახო თუ ამდგარი თუ ვერ გევიგე. ყველაზე მოკაშკაშე ვარსკვლავი ხარ, ნამდვილად, პარდონ. ეგ ისეც ხარ ჩემო კარგო, გაიხარე ჩემო კარგო. კაცების კომენტარები არ შემიძლიაო. ღამე მშვიდობის სელე, ღამე მშვიდობის ლაურა. ნუ ატყუებ, მართლა დაიჯერებს. აჰა. მიყვარხარ სელე, სალო გაიხარე. კაცი ხარ? კი. კაცი ვარ. კაცმაც უნდა. მოვითიშე. აუ, იცით რა მინდა? სადმე სოფელში. მანქანების ხმა რო არ იქნება ეგეთ ადგილას. ძილი. დრაკში ტყნაურობ, არა, ცოდვა არის. აა გაჯო შეყლეო. აო. თუ დაჭირდი კაციც ვარო, არასე. კაცივით ვცემ. თუ დამჭირდა. დავლეწავ, ისეთი რამდენი ხანია ვინმე არ მიცემია. ერთის ცემას ვაპირებდი ამ ბოლოს, მაგრამ კიდე კაი რო არ ვცემე. შემომაკვდებოდა ალბათ ხელში. მადლობა ალან. აა ზუსტად მასე უნდათ, რატო ყავს ისეთები დაბლოკერაო? მე ვიცი. შენ ყველაფერი იცი ჩემზე, იო. ჩემო სიყვარულო. დედა დავღალე გო მანქანების ხმამ შემაწუხა სოფელში ვარ, მარა უი რატო არის მანქანების ხმა? უჰ. რა იყო გინტური? ხო. ბაღდონ არის უკაცრავად. დეზოლე არის ბოდიში. ზოგი შენი პირადი უფრო ინტერესდება ვიდრე საკუთარითო. მაინტერესებთ ხო ზოგადად როგორ ცხოვრობენ ტრანსგენდერი ქალები. გონიათ რომ რამე განსხვავებულად ვცხოვრობთ. რაღაც სასწაულად. ყველგან მანქანები დავიღალე, უიმე საშინელება არის. ეს სოფელში რო წახვალ ადამიანი უნდა იყოს სიმშვიდე. ახლოს არ უნდა ყავდეს მეზობლები. სანამ მიყვარხარ, გაიხარე ჩემო კარგო. ირმა გამარჯობა. კი გაკეთებული მაქვს. ბოდიში არა, პარდონ, უკაცრავად არის. აბა რა ვთქვი მე წეღან, ინგლისურად ვიმღერე რამე? პარდონ არის უკაცრავად, ხო და ბოდიში არის დეზოლე. სელე აქ სოფელში კი არა ტანცი მანციაო. ნუ ეგეც კაი არის ეხა, მაგრამ მაინც ნუ შე ბავშვობაში მიყვარდა ეგ ტანცი მანცები სოფელში, მაგრამ აი ეხა უკვე იმდენად გაღლილი და გადაღლილი ვარ ქალაქებში ცხოვრებით, რომ მჭირდება განტვირთვა, სიმშვიდე, ბუნების ხმა, მხოლოდ და მხოლოდ. სულ კი არა, სულ ვერ გაჩერდები ისედაც. ყოველდღიურად მანქანაზე პატარა უყარულები ჩემიც. აი ერთი თვე, რავი ორი თვე, ორი კვირა აუცილებელი არის მეგობრებო, სულ ქალაქში ადამიანი, ვაიმე, არა, ჩამოდი გერმანიაში მაშინ. აქაც არის სხვათა შორის, მე ესე ვნახე ინტერნეტში მეთქი სახლები, სადმე ტყის პირას, კოტეჯები არის, მაგრამ ძალიან ძვირი არის, 100 ევრო ღირს ერთი დღე ღამე, ან 150. წარმოიდგინე ისეთი ძვირი გიჯდება, რომ აი რავი, სადმე რო წახვიდე თურქეთში, ანტალიაში რო წახვიდე, მაგ თანხაში დაისვენებ. ძალიან ძვირი არის ბელგია. ოი აქ არა, ასე ძვირი. აქ ძვირი არის. ბელგია ძვირი ქვეყანა არის. ვიღაცას ედო, ესე იგი, კონტეინერი, ისიც ძველი კონტეინერი. გარეთ არის აბანო გაკეთებული, ტუალეტიც გარეთ არის გაკეთებული. წინ ტალახი არის ხალხო, ვირი არის დაბმული. და 50 ევრო ღირს ღამის გატარება, წარმოიდგინეთ, საღორე, ანუ. კაი კაცო. თვითონ სიძვირე ფასები იმენაო. შენ რა გინდა ფულის მეტი რა გაქვს, გინდორი. ხო და საღორეში რანაირად უნდა წახვიდე ადამიანი. თან შემეშინდება იქ ღამე. აუ, იცით როგორი პარტნიორი მინდა რომ მყავდეს? აი რო არიან, ხშირად უყურებ ხოლმე YouTube-ზე, სამოგზაუროდ რო დადიან საკუთარი მანქანით. რა ქვია იმას, პატარა სახლებით რო აქვთ კონტეინერი მანქანაზე. ყველაფერი რო არის შიგნით. ვაიმე, სად არ დადიან ღმერთო, ბელგიაში ვარ. აი ეგეთ მეგობარი ან პარტნიორი შეყვარებული მინდა რომ მყავდეს. Oh my god. დიდად არ მიყვარს ახლა მოგზაურობა, მაგრამ ეგეთ მოგზაურობაში წავიდოდი. ხო, მანქანა სახლებ, რა ქვია მაგას არც ვიცი. ძალიან კაი არის. მინდა მყავდეს. ვიყავი სასწავლო სიმშვიდე ეგ სოფელში. ხო. აუ, წავიდოდი მართლა ჩემ მეგობრებთან ერთად. წავიდოდი აქაც. რატომაც არა? მინდა დასვენება, როდის ვეღირსები მე დასასვენებლად წასვლას? ჰოსპიტო. ექვია, ამ თქვენ ცხოვრებას ვერ ვცხოვრობ და მიყვარს ეს მშვიდე. მე ქალაქში ვერ ვჩერდები დიდხანსო. ხო, ეხა საკუთარ სახლში ნაცხოვრები ადამიანისთვის რთული არის კორპუსში გადასვლა საცხოვრებლად. ავტოსახლი კეპერი ქვია. ეს კიდე მაგარი სოფელია წალენჯიხამდე. როდის მოგიწვავო მითხარი? გამარჯობა მარი. რა ჭამე ეხა ამ არ ვარ ჭამ საჭმელს, რა ვაჭამე ესეთი? აა, ხო ვაჭამე კი. და მაგიტო არ ჭამ საჭმელს. არ უნდა მიმეცა. დილა. ჩემს ეს რატო არ კითხულობ? რა დაწერე გო? რომელი საათია თქვენთან სელე? 23 საათი და 9 წუთი არის. კამფეტიც ხო ჭამო ხო, თა მჟავე, შიგნით რა მჟავე არის კამფეტი უხრაწუნ აქვს ანუ. დღეს ხელი მივარტყკარებს მტკიო. 22:09 ჩემთანო. არ მაინტერესებს გინტური შენთან რომელი არის და საერთოდ შენს ვერაფერი არ მაინტერესებს. კიდი ხარ უკვე. ვინ? ვინ? აუ ეგ მანქანა სახლები როა მან ძალი და კაი ქრიმბა ვიდეოები ხვდება. ოკ, კარგად. მამისჩემის მამასთან წასულხარ 100 წლის მერე. წვიმაში რო ძინავთ და ხმები აუ მინდა, მეც მინდა ეგრე გრუხუნის ხმა მესმოდეს. 2 საათი უკან ყოფილა ბელგია, ხო ზამთარში 3 საათი უკან არის. ძაღლმა ჭამა კამფეტი ხო? 01 00 საქართველოში კი. ვაიმე გრუხუნის ხმის მეშინიაო. ბავშვობაში მეშინოდა, მაგრამ ეხლა აღარ მეშინია. პირიქით გრუხუნში რო წვიმს და რო იძინებ, ღმერთო. შეიძლება ცუდად გახდეს, ჯვარი წერია, რატომ გახდეს ცუდად, ეხლა ერთ ხელით პატარა კამფეტი არაფერი უჭირს. მე არ მაქვს დიდად შიში, სიამოვნებს ადამიანს ხანდახან მცირედი ჭირდება ბედნიერებისთვის და განტვირთვისთვის. მეხი დაარტყა ჩემ მეზობელს, მაგის მერე შემზიცხდა აღარ მინდა. ას ზოგ არ ვიტყოდი, არც მე ვიტყოდი უარს, ეხლა გრუხუნი და თან წვიმა და გონა მისკიდება. აი ეს გეშინია. ბედნიერებისთვის მჭირდება სიმშვიდე. მუშაობას რო დავიწყებ პირველი წელს არ მეკუთვნის შვებულება, მაგრამ არის ხოლმე დასვენების დღეები გადაბმულად 10 დღიანი ან 2 კვირიანი ხოლმე. როცა მოუწევს აუცილებლად წავალ სადმე მშვიდ ადგილას და დავისვენებ. მიგნუნდა სახურავზე ჯიშზე რო აწვიმდა ხმაო, აუ კი ვგიჟდები ჩემო საქართველოში. რამე მეც ეგ მიყვარს გრუხუნში ძილი და გიჟი ხარ რომ მეუბნებიან. მეხი მინდა კიდევ. მასე ადვილად არ არტყავს ადამიანს მეხი. ჩამოდი საქართველოში, ხო მართლა სტაჟიორობა მუშაობა. არ დამტოვენ და მაგიტო ჩემო კარგო.. კაი მეგობრებო, გავედი ღამე მშვიდობის, მოვითიშე, დავიძინებ. ადრე რო ადრე ავდგე. ტკბილი წილი წავედი.